ღერიან ფოთლები, წვიმას რადუნდა ნოტები. სასიამოვნო ხანგები გაისმა და დარბაში პატარები წითელ ყვითელი ფოთლებით ხელში შემოფრიალდნენ. პატარა ვარსკვლავებმა დღეს შემოდგომას ღონისძიება მიუძღვნეს და წელიწადის ყველაზე მსუყეთვე ზეიმით გააცილეს. მორთულ მოკაზმულ დარბაში შემოდგომა იდგა. აკიდოებით, გოდრებით, ხილითა და წითელ ყვითელი ფოთლებით. გოგონებმა ნატო მასწავლებელთან ერთად მურაბო მოადუღეს. იმღერეს, ბიჭებმა კი სახალისოდ ყურძენი დაწურეს. ერთად კი მოსავალი დააბინავეს. პატარების პირველი ზეიმი, რომელსაც მაყურებლებიც მრავლად ყავდა, ირინა, ნათია, ეკა და ნატო მასწავლებლების ჩართულობით და ბავშვების დამსახურებით შედგა. დღე, რომელიც პატარებს ყოველთვის ევახსოვრებათ. როგორც იქნა დადგა ეს ბედნიერი დღე და თქვენ გვაქვს საშუალება რომ ღია აქტივობა ჩავატაროთ საბავშვო ბაღში. დღეს ჩატარდა 3-4 წლიან ჯგუფში, ბავშვების და მშობლების ძალიან კმაყოფილები არიან ამ ღია აქტივობით და მინდა ყველას მიულოცო ეს დღე და მრავალი შემოდგომას დაწრებოდა ჩვენ, დასწრებოდეს ჩვენი აღსაზრდელები, აღმზრდელები, მადლობას გადავხდით მშობლებს. პანდემიის პროცესში იცით თქვენ ალბათ დიდებმაც და პატარებმაც არანაკლებ განვიცადეთ აი ურთიერთობის განცდა, ცოტათი დავშორდით ერთმანეთს, გაცივდა ურთიერთობა. ჩემი აზრით დღევანდელი დღე იყო პირველი და ძალიან კარგი ნაბიჯი ურთიერთობების განმტკიცებისთვის, სიყვარულის, სიკეთის ჩუქებისთვის და მე მგონი ყველა კმაყოფილი დარჩა პატარების და დიდების. ჩვენ